ხალხები. Madonna იმ ცნობილი ადამიანების რიცხვს განეკუთვნება, ვისაც საზოგადოების შოკში ჩაგდება უყარს. გამონაკლისი არც მისი უკანასკნელი გამოსვლა გახდა. 59 წლის მომღერალი კვლავ ეპატაჟურ სტილში გამოჩნდა, სადაც ის ლატექსის შავ ტანსაცმელშია გამოწყობილი და ზურგი აქვს შექცეული. თუ კი ვინმემ ზურგი შეგაქციათ, გაუშვით იგი, დააწერა მან ფოტოს. თაყვანისმცემლებმა კადრი დადებითად შეაფასეს და განაცხადეს, რომ მასაკის მიუხედავად ის არაჩვეულებრივ ფიზიკურ ფორმაშია. Kendall Jenner-მა Sasha Samsonova-ს შავ-თეთრ ფოტოსესიაში მიიღო მონაწილეობა. 22 წლის ლამაზმანი ფოტოსესიისთვის მთლიანად გაშიშულდა და უნაკლო სხეულს კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი. ერთ მათგანზე ჯენერი მაგიდაზეა ჩამომჯდარი, მეორეზე კი მრავალსაფეხურიანი კიბის შუაგულში ზის. ორივე ფოტოზე ის მკერდს ხელებით იფარავს. მომენტალური რეაგირება ჰქონდათ ფოტოებზე მის თაყვანისმცემლებს. ერთმა ნაწილმა Kendall-ის მისამართით კომპლიმენტები არ დაიშურა, მეორე ნაწილმა კი აქცენტი მისი ფეხის თითებზე გააკეთა და აღნიშნა, რომ ის საკმაოდ უცნაურად გამოიყურება. ცნობილი შოუს ახალი ხმის ამერიკული ვერსიის მე-14 სეზონის სტარტს 26 თებერვალი დადაიღებს. ახალ ეპიზოდს გადაცემის მენტორებმა, ქელი კლარკსონმა, ადამ ლევინმა, ბლეიკ შელტონმა და ალიშა ქისმა სპეციალური პრომო ვიდეოც მიუძღვნეს. ისინი რეტრო დეკორაციების ფონზე ფრენკ სინატრასა და ნინა სიმონეს ლეგენდარული ჰიტების ქავერებს ასრულებენ. ვიდეო შორეული 60-იანი წლების სტილშია გადაღებული. ლევინი და შელტონი ფრენკ სინატრას Fly Me to the Moon-ს მღერიან, ალიშა ქისმა და ქელი კლარკსონ მაკი სიმონეს Feeling Good-ს შესანიშნავად გაართვეს თავი.